რინგს დღეს დახურავს დათოს გუნდის წყვილი. სალომეს ნამღერმა ბრმა-კასტინგზე ფურორი მოახდინა. 4-ვე მწვრთნელი მოაბრუნა და დათოს გუნდის ნანატრი პირველი წევრი გახდა. მე მაქვს ესეთი აზრი. აი ხა რომ ვინმე მკითხოს რა გჭირდება იმისთვის რომ რაც გააკეთე რამოდენიმე წლის წინ ის გაიმეორო. ფინანსები, რაღაცეები და ძალიან მნიშვნელოვანი კომპონენტები, რა თქმა უნდა ვიტყვი მჭირდება თქო, მაგრამ პირველ პლანზე ვიტყოდი რომ აი ეს გჭირდება. ძალიან მიყვარხარ თქონ მართლა და დათო ძალიან ეკა დოლიძეს ბრმა-კასტინგზე მხოლოდ დათო მოუბრუნდა და მან ეკას საკუთარი აღმოჩენა უწოდა. ის დათოს გუნდის ღირსეული წევრი გახდა. ფინათინი ხო არ გქვია? არა ეკა დოლიძე. ტინა ტერნერი მეგონი. რა რა გიტა? ტერნერი მეგონი ტინა. ძალიან მაგარი. ძალიან მომეწონა. ეკაზე ისე მოხდა რომ ეს საჩუქარი იყო, მაჩუკეს ეს გოგო. მაჩუკეს მე ამ საჩუქარს გამოვიყენებ აუცილებლად, არა მარტო საჩემოდ, არამედ მათთვის. რა არის ახლა მთავარი ეკასთვის რა? ეკა მღერის ფანტასტიკური, შესანიშნავი. უბრალოდ მან ჩემი ფავორიტი არ არის ქათამაძე. ჩემთვის აპრიორია რომ ხალხის ფავორიტი არის თუ არა ქათამაძე. თუ ყველა იტყვის რომ ეკა მაჯობა მე ვერ ვიტყვი რომ არა მე მაინდა ჩემთვის რატომ არის რატომ პირველი ავიყვანე სალო რატო ავიყვანე იმ გამაყრუებელი ოვაციების ფონზე ეს გოგო რო ჩემთან წამოვიდა და იმ წინვალე ნამღერის ფონზე რაც ამ გოგომ გააკეთა ხო და თუ მან ესი არ გააგრძელა რაში მჭირდება ეკა არის ძალიან ძლიერი კონკურენტი ძალიან კარგი მომღერალია და მე ვთვლი რომ ძალიან მიხარია რომ ესეთ ადამიანს ხვდები რინგზე და მე ვთვლი რომ დიდი ბრძოლა მომიწევს. არ მგონია რომ იკა შეშინებული იყოს იმით რომ ჩემთან ერთად უნდა იმღეროს, იმიტომ რომ ის არ არის ისეთი მომღერალი რომ ჩემს გვერდით სიმღერა შეაშინოს. სალომეს ისედაც ძალიან დიდ პატივს ვცემდი ყოველთვის, როცა პირველად მოვისმინე მისი ნამღერი და ფაქტია, რომ მართლა ძალიან ძლიერი კონკურსანტია საერთოდ ამ პროექტში და სიმართლე გითხრათ ძალიან კარგია ეს მომენტი, რომ მე და სალომე ერთად ვართ რინგზე. თან ძალიან უხდება სიმღერის დროს ჩვენი ხმები ერთმანეთს და თან ტემბრალურად არის საერთოდ სხვადასხვა. და ეს არის ძალიან საინტერესო, ძალიან კარგი, მე ვფიქრობ, რომ კაი გამოვა. ორივეს ძალიან გვსიამოვნებს, როცა ერთად ვღერით, იმიტომ რომ ეს კიდე სხვა მომენტია, როცა პარტნიორთან ერთად კარგია და შენ სიამოვნებას იღებ აი ამ ნამღერით. მათ მე ტიტანების შერკინება შევარქვი, ხო? ეხა კეთილი ინებონ ორივე და გაართვან აი ესეთი მხატვრული და ეპიტეტი რომ რა ვიცი მე ხა ჩემთვის არავის არასოდეს არ დავუსახებია რომ თუ არის ტიტანი ეკას არაფრის არ ეშინია ეს გოგო დადის რეპეტიციებზე ცოტა ისეთი თავმდაბალი გოგოა და არავლენს თავ მაგრამ იქ ჩაატარებს კარგი ესენი არ უნდა ამეცადინოს კაცმა არც ერთი ღირსი არ არის საზღვრები ხა რაც გინდათ ეს კი ახან კონკურსის ფორმატი არის რომ ან ერთმა უნდა გაიმარჯვოს ან მეორემ ფაქტია რომ ორივეს გვაქვს ეს მომენტი რომ ორივეს გვინდა ალბათ ეხლა რა თქმა უნდა იმიტომ ვართ აქ ეკასი არ მეშინია იმდენად რამდენადაც მიყვარს ძალიან მაგრად ვღერს სალომე და მეც სამბობენ რომ ძალიან კარგად ვმღერი რა ამ მომენტში მე არ ვთვლი იმას რომ ან მე ვმღერი უკეთესად ან ეკა მღერის უკეთესად იმიტომ რომ ეკაც ძალიან კარგია და მეც ჩემ თავში დარწმუნებული ვარ რომ კარგი ვარ მაგრამ ფიქრობ რომ ორივეს გვაქვს შანსი რითი ვაჯობებ ხა ეს უკვე იქ უშუალოდ რინგზე უნდა გამოჩნდეს თუ მე დავუშვათ და კარგი ეს ყველაფერი ხა იწერება ანუ მაყოფილი ხარ იმჭენოთ ეკრანზე მაყოფილი ხარ ბედნიერი უფრო მაგარი მე ვარ ინდივიდუალური მაქვს რაღაცეები რაც ჩემ მარტო მე მაქვს და შეიძლება ამან მომცეს შანსი იმისა რომ მე გავხდე გამარჯვებული
ისე მოხდა რომ დათომ სალომე გადაიყვანა შემდგომ ტურში, გული დათოზე ნამდვილად არ დამწყდება, იმიტომ რომ ფაქტია რომ ძალიან ძნელია დათოსთვის მე მესმის ამ არჩევანის გაკეთება. იმიტომ რომ რინგზე გამოჩნდება რა და როგორ ხდება ჩვენთან რეპეტიციებზე და რამდენს მუშაობს დათო ჩვენთან და დარწმუნებული ვარ რომ ესეთი ადვილი გადასაწყვეტი ალბათ არ იქნება, იმიტომ რომ კაი იქნება რინგზე. რინგისკენ მოდის სალომე კათაბაძე. და ეკადოლიძე. რინგი იწყება. Ja. Let's go back and back. Well, I didn't even know you could be so much more than sad. But I ain't no my God, 'cause I ain't no doctor with the breeze. They don't take too much out of you to see what's to to me. You better think about what you try to do to me. Yeah, think that your mind gonna let yourself be free. Oh, freedom, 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 freedom. Say it, freedom. Try to do. Well, babe, let your mind go, let's set me free. Yeah. You need me, and I need you. Without each other, there's nothing we can do. Oh, think about it, baby. Now, think about it right now. Said freedom, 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 now freedom. დათო წავალ რა ეს საერთოდ არ არის პრობლემა საერთოდ მე არ ვთვლი ჩემ თავს იმის ღირსად რომ შევაფასო ესენი არ ვთვლი ხო არ ერთადერთი იმით ვამაყობ რა რომ ეს შეიძლება მე რო არ ყოფილიყავი ეს შეიძლება არ მომხდარიყო ამ ქვეყანაში მე მოვახდინე ეს ამ ქვეყანაში ბრავო დათო იმიტომ რომ მარტო მე დავაჭირე ერთ-ერთზე მარტო მე დავაჭირე მე ვიცი ვიზეც დააჭირე შენ ერთ-ერთზე ერთ-ერთზე მე ვიცი რომელი იყო ეგ ერთ-ერთი შუაში უნდა ვიდგე მე ვარ საჯი რა არის იცით ეს რა ქვია დუტა ეს უბრალოდ შთამომავლობას ეს აი ხო მე YouTube-ზე ავტვირთი მოვყევით რომ აქ იჯექით ამ დროს დარბაზში
აი ამ დარბაზში რო იჯექით მოუყევით ხალხს ყველას რა. მე არ მჯერა რომ ესეთი რამე შეიძლებოდა რომ ოდესმე მომესმინა სადმე რა. მე არაფერს შუღაში არა ვარ, არ მისწავლია მე ამათვის ერთი ბგერაც და ერთი ნოტიც რა. სად შემიძლია? მიდი მერაბ, რამე გითხარი? მერაბი იღებს საბოლოო გადაწყვეტილებას, მიდი მერაბ. აი ძალიან ესე იგი გავგიჟდი სალომე რომ მოვისმენე, ხო ის გადავირე მინდოდა ჩემთან ყოფილიყო, მაგრამ ვერ ვქენი რა. არ წამოვიდა ჩემთან. სხვათა შორის ეკაზე არ გავგიჟებულ ვარ, იქ ისე როგორც ეხლა გავგიჟდი. აი არ ვიცი. ობიექტურობა გავაგზავნე. შეიძლება ვწდები, არ ვიცი. მე არ დამეყნო. აბა, ხوار შეცდა, ნინო, შენ როგორ გონია? მე არ დამეყნო. კარგი, სტეფანე. კაი. ვაუ, აბა როგორ კითხავ? დათო მითხარი საბოლოო განაჩენი. მე უკვე რაღაც აღარ მერიდება არაფრის თქმა საერთოდ. ნუ ისედაც არ მერიდება. სალომე ვიცით რომ ძალიან კაი გოგოა. ეკა ჩემთვის აღმოჩენა იყო დღეს. სტეფანე, რას მეტყვი? მიუხედავად იმისა, რომ არ შეიძლება ესე თქმა, მეც ვიცი, რომ სალომე კაი გოგოა და ყოველთვის მომწონდა მისი ნამღერი და არ მინდა აი მის მიხედვით ამის გამო არ მინდა სალომეს დააკლდეს. არა, არ უნდა დააკლდეს. რომ ეკა იყო აღმოჩენა. უბრალოდ ეკა ჩემთვის უფრო ინტელექტუალური მუსიკა იყო, ვიდრე სალომე. ოდნავ აქაც მილიმეტრებზეა საუბარი, მაგრამ თავიდან რომ დაიწყო, მეგონა რომ სალომე ჯობდა, ამიტომ ვარ დაბნეული, მაგრამ ალბათ უპირატესობას მაპატიებთ, მაგრამ სალომეს მივცემდი. მაპატიეთ. მაპატიეთ. დათო, მესმის ძნელია, მაგრამ გაწირე შენიანი, მიდი, რომელიმე. მე ვფიქრობ, რომ მე ესე ვფიქრობ რა. რაც არ უნდა ვწდებოდე, ცხოვრებაში არ გადამიდგია ნაბიჯი, რომ შეგნებულად შეცდომაში შევდიოდი. შემიძლია სამი შვილი დავიფიცო, რომ ეხლაც არ შევდივარ შეგნებულად. შეიძლება ვწდები, მაგრამ მე ვფიქრობ, რომ ესე უნდა იყოს. ესე უნდა იყოს, მე ესე ვფიქრობ, რომ შოუში ჩემთან ერთად უნდა გადმოვიდეს სალომე ქათამაძე. ძალიან მაგარი რაღაცა. ჩემი გოგო, აპლოდისმენტები გავაცილოთ სალომე ქათამაძე. დადი. ხო ხარ. გუშინაც კი არ გერუდება. მე დავში ჩვენ აღმოჩენასთან ერთად ჩემი მაგარი გოგო. ჩიმოიტადე. არ მინდოდა რომ ეკა გავარტილიყო და მაგარი. არ შეიძლება და ორივე რომ დავჯერილიყავით. წაგულინდგი. მე ვთვლი რომ ეკა იყო ის ადამიანი და ის მომღერალი, რომლის გვერდითაც ყოველთვის გამიხარდება სიმღერა, იმდენად ძლიერია, იმდენად კარგია, იმდენად მაღალი დონის მომღერალია, რომ რავი, ბედნიერი ვარ, რომ მაგასთან ერთად ვიმღერე და ეკასთან ერთად ვიდექი სცენაზე. ვაიმე, მიშველეთ, ჩემი აღმოჩენა. მიშველეთ. აი, თაკო, კარგი. აიე. Всё, წავედი ახლა სახლში.